Mitropolitno, Pavare Episkoposno, Preepiskoposno. Ქრისტეს მიერ საყვარელო ძმანო და დანო. მეშეგნებული მაქვს ის უმძიმესი და ამავე დროს საპატიო მოვალეობა, რომელიც დღეს ღვთის ამ წმინდა ტაძრის თაღებს ქვეშ დამაკისრა მაღალმა ღმერთმა. მუხვიტრი მისი ძლიერების წინაშე და თაყვანსა ვსცემ მარადიული ნათლით მოსილ ხსენებას მისას. თავს ვიხრი საქართველოს ეკლესიისა და მისი მრევლის ქართველი ერის წინაშე, რომელსაც სასოებით უნდა ემსახუროს ჩემი ძალი და ჩემი გონება. ქართველი ერი და ქართული ეკლესია მუდამ ერთად იყო. ღვთიურთხეულო ივერნო, მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იკავ თქვენ ყოველთა ფანა. ამინ.